ალბათ საბოლოო ეს არის ჩემი გაფრთხილება. დაჩვენ უკვე თქვენი საქმე რომ გვიგდათ ისე მოიქეცი საზოგადოება გარშის ამას. უბრალოდ მე გამოვიყენებ იმ უბრალო მოსილებას რომელიც რეგლამენტით მაგისვია. თქვენ მუდმივად არღოთ შეგნებულად წესრიგს, როდესაც კომიტეტის ხდომები ხელოვნურად კიდე ჩაშალოთ ხდომები. ხელოვნურად აკეთებთ ამას შეგნებულად რომ ხელი შეუშალოთ კომიტეტის მუშაობაში. ამისთვის არღოთ ყველა პროცედურას და ბუნებრივია შესაბამისად რეგლამენტით დადგენილ პროცედურებს მიმართავ იმისთვის რომ უზრუნველყო რომ კომიტეტმა იმუშაოს ნორმალურ ვითარებაში. ეს არ შეიძლება. ჯობია ოპოზიციის მოსმენა ისწავლოთ ამის პარალელურად. არ მოგიცია თქვენთვის ამის უფლება. რაც შეიძლება